ბავშვების ოცნებებიდან ნაწილობრივ ავისრულე ის, რომ რაღაც საშუალება მომეცა რამოდენიმეჯერ რომ პაროდიები გამეკეთებინა რაღაცას სახით ისიც ავისრულე ნაწილობრივ მსახიობობასთან კავშირი მაქვს. შეიძლება პროფესიით არ ვარ მსახიობი, მაგრამ სერიალში რომ თამაშობ, აი თვითონ ეგ მომენტი და ის რომ კამერებია და შენ რაღაცას ამბობ და მე ეს რომ გადის და ამას რომ ნახულობენ, აი ამაზე მიფიქრია რა. რა თქმა უნდა, ბავშვობაში ხა ვერ ხვდები იმ წინაღობებსაც მე უნდა იყოს და მაინც გონი მე სულ სხვა რაღაც გათვლები მქონდა რომ რაღაც ჩემ თავს ხედავდი უფრო დენიროსთან ერთად რომ თამაშობ ან თქვა ალ პაჩინოსთან ერთად, მაგრამ ნუ მასშტაბები ის არ არის, მაგრამ პრინციპი რაღაც ვარიანტში ავიხდინე. თუმცა ფეხბურთელობას უფრო მეტად ოცნებავდი და ნაწილობრივ ფეხბურთელებაც ავისრულე, იმიტომ რომ 23 წლამდე პროფესიონალურად თამაშობდი, რამოდენიმეჯერ საქართველოს ჩემპიონის გავხდი და ამიტომ შემიძლია თქვა რომ ხო, მასშტაბები არ მაკმაყოფილებს, მაგრამ ბევრი ფიქრობს რომ მე სულ მაჟორული ვარ, სულ კაი ხასიათზე ვარ. ბევრი ფიქრობს რომ სხვათა შორის გამიგია რომ მე ქალთანაც არისო. ეგეც გამიგია და მეორე უკიდურესობა ის გამიგია რომ გეი არისო, ეგეც უთქვათ ჩემზე. ასე რომ მაგრამ ნუ ალბათ ბევრი უფრო ფიქრობს რომ მე რაღაცა სულ ძირითადად ისეთ მაჟორულ ხასიათზე ვარ და აი ესე ვარ და თქვათ რეალურად პრობლემა არ მაქვს თუ რაღაც ეგეთი და სხვათა შორის ყველა ელოდება ხოლმე, ბევრი ელოდება, როდესაც ვსაუბრობთ ხოლმე, მე რომ რამეს ვამბობ, გონიათ რომ ეს ავტომატურად უნდა იყოს ასაცილო. და ამიტომ აი როგორ ხარ რომ მკითხავენ და მე რო პასუხობ რომ რავი კარგად და ეცინეთ რა არის რაღაც არა აბა თუ რაღაც ეგ და კიდე იციან ხოლმე ის რომ ეხა შენ უნდა მოყვე ეს ყველაფერი ვიღაცასთან რამე სიტუაცია განხდება ეხა წახვალ და მოყვები და ნუ მოკლედ ბევრს გონია რომ რაღაცნაირად უფრო ხო ისეთი ვარ რა სულ ხალისიანი ვარ და ჩემგან სულ ამას ელოდებიან არავინ იცის რომ ეს სინამდვილეში სხვანაირი ვარ და არა ისეთი როგორიც ყველას გონია ალბათ ესე რაღაცა რო თქო რომელიც არავინ არ იცის ვერ ვიტყვი რომ შეიძლება ცოტა მიცის თქო ან ძალიან ახლო ადამიანებმა იციან სინამდვილეში როგორი ვარ და ვერმა არ იცის რომ კულინარია ძალიან მიყვარს ეხლა ცოტა პასიურო ბოლო 1-2 წელია შეიძლება ან 1 წელია მაგრამ რაღაცებს ხანდახან ვაკეთებ ხოლმე მაგრამ ძალიან მიყვარს კულინარია შეიძლება ვერმა ისიც არ იცის რომ დღემდე ფეხბურთს მივსტირი არ ვიცი რაღაცები არის ვერმა არის ჩემ კომფორტისთვის აუცილებელია რომ მაცივარში ყოველთვის იყოს იოგურტი და ბოლო დროს ძალიან მცირე პესტო соуსი და ყველი მაცივარში თუ ეს არის და გოჭის ხორცი მიყვარს კიდე ძალიან ესენით მაცივარში იქნება უფრო კომფორტულად იქნები ჯიბეში ფული ბევრი აი თან როგორ იცი ესე კი არა რომ ბარათზე რო გაქვს და აი ქეშად რო ესე რომ რეზინით შეხვეული ფული რო გაქვს, აი ძალიან მაგარი არის რა, ესე რომ მოიღებ და ვინმე ნაცნობი რო შეხვდება, მე ძალიან გვიმდიბ სკორსეზეს ფილმები და ისი რა ქვია Godfather-ში რა მომენტი რო უცბად რო იქვე გადაითვლი და $1000 რომ მიცებ შენ იმ პაჭკიდან რაღაც რეზინას რომ მოხსნი და ლოყაზე რომ მოუთათუნებ და წადი მიხედე რაღაც. ეგეთი რაღაცები მომწონს რა, რომ პატიჟებ ხალხს. ცოტა მიყვარს ბევრ საჩუქარს რო უკეთებ ადამიანებს და ძალიან მიყვარს ქეშად ფულის დარება რა. ანუ აი ბარათზე რო გაქვს კიდე სხვა მე გოიმურად ქეშად მიყვარს ფულის დარება. ჯიბეში რა თქმა უნდა ფული რა. ხუჯა. ნუ ლოგიში საყვარელი ადამიანი. ჩახუტება მიყვარს და გარდერობში ტანსაცმელი. ისეთი რა, აი ძალიან მიდეც როგორი გარდერობი მქონდეს დისტანციონზე რო არის ესე რომ დააჭერდა რომ გაიღება თავისთვის და ყველაფერი რო კიდია უკვე ისე როგორც საჭიროა და ცალკე წინდების განყოფილება ცალკე საათები რო გედოს ნელა ხალხი გოიმის სტატუსით გამიცნობს ალბათ ამას რატომაც გოიმას ეძახიან მე მიყვარს კომფორტი ბოლოს ბევრი ვიცინია დილაობით მაქვს ხოლმე ძალიან უცნაური იუმორი რა, ანუ საშინელი იუმორი მაქვს, ანუ დილის რუბრიკას ვეძახე ხოლმე რა. მე ხსნება ისეთი უნიჭო იუმორი, რომ ვერ გადმოცემ რა. მე თვითონაც ხვდები ამას, მაგრამ თან ძალიან მეცინება იმდენ ისეთ სისულელებს ვამბობ და ისეთ სისულელებს ხუმრობ, რომ აი მიხარია რომ მარტო დილაობით არის. ეხლა რაღაცა ბოლო დროს უკვე შუა დღესაც მეწყება და საღამოზეც გადადის და უკვე ძალიან მეშინია ამის, მაგრამ
რაღაცა ფაქტია რომ დილაობით განსაკუთრებით აი ძალიან ცუდი იუმორი მაქვს და ამაზე მეცინება ხოლმე ძალიან. მას შემდეგ რაც ჩაგუ გავხდი, ძალიან შემაწუხებელი გახდა კონტრასტი პერსონაჟის ფულსა და ჩემ რეალურ ცხოვრებას შორის რა. აი მაგალითად იქ რო რაღაცა ბოლო მოდელი პორშედან რო გადმოდიხარ, უნდა გამოიცვალო და ჩაჯდე ტაქსი ოპელში და მიჯანჯღარდე სახში. აი ცოტა შემაწუხებელი გახდა რომ იქ რო ეგეთი კომფორტული ტიპი ხარ, რომ ბევრი ფული აქვს და ნელა ვიჯერებ ხოლმე ამას და უცბად ძალიან რთულია იმ როდან გამოსვლა მერე და იმაზე წუწუნი რომ სიგარეტი 3 და 60 გახდა თუ რაღაცა. მე ესე ვერ ხვდები დეპრესია, საერთოდ აი რა არის რა. ალბათ ყველას ქონია და მეც ქონია რა, ალბათ პერიოდები, როდესაც რაღაც კრიტერიუმები, რომელიც გააქვს ცხოვრებაში, ან რაღაც წარმოდგენა გაქვს, როგორ უნდა იყო, ვერ ემთხვევა რა. როდესაც საშუალებები ვერ ემთხვევა შესაძლებლობებს რა, სურვილებს უფრო სწორედ ვერ ემთხვევა და ეს მომენტი არის ხა ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ საქმეში ვიყო რეალიზებული, რასაც ვაკეთებ იმაში მართლა გულით ვიყო რა ბოლომდე ჩართული. იმდენად მნიშვნელოვანია ეს რომ ძალიან მტკივნეულად განვიცდი, როდესაც ესე არ არის. თუ ესე არ არის, მე ყველაფერზე აისახება ეს რა. მე მახსოვს რომ ფეხბურთში რო აი ბოლომდე ვიხარჯებოდი, მქონდა ეგეთ წიკი მქონდა, ფეხს უესე ვაკეთებდი რა მთელი ბავშვი. როგორც კი ფეხბურთში აი რაღაცნაირად ვიყავი ბოლომდე ჩართული, ბოლომდე კარგად ვაკეთებდი ყველაფერს და იქ მაყოფილი ვიყავი ყველაფერს, ეგრევე მიქრებოდა ეს წიკები და ასე შემდეგ რა. და იმაში გავაცნობიერე რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩემთვის შევენ თხის ქავარა რაღაც ეგეთი, მაგრამ საქმეს როგორ ვაკეთებ, ჩემთვის არის ძალიან დიდი მნიშვნელობა. მე შეიძლება უკვე მეგონოს კიდევაც რომ რაღაც ასე ვთქვათ, კომპრომისებზე წავედი და უკვე თითქოს შევეჩვიდე საქართველოა და მე რა მოხდა და რაღაცა მაინც ხელფასი დაირიცხება და აზრი არ აქვს ამ ყველაფერზე გამახვილებას ყურადღების და მე კი მგონია თითქოს ეს ყველაფერი მოვიშორე და უკვე ამებზე ისე აღარ ვიძაბები, მაგრამ ის შინაგანად მაინც დალექილია და სულ გაწუხებს რა. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ აი მაქსიმალურად რეალიზებული ვიყო რა იმ რაღაცაში, არ ვიცი, შეიძლება აი საჭმელს ვაკეთებდი, მაგრამ იქაც გულით მინდა რომ კარგად გამოვიდეს. ერთი დღით სიამოვნებით გავუწვდით ადგილს. ჩემთვის საყვარელ ადამიანს რა, რომ მაინც ბოლომდე გავიგო, როგორი თვალებით უყურებს რა სამყაროს, რომ უფრო მეტად ვიცნობდე მე. უფრო მეტად გავიგო რაღაცები, რაც მას აწუხებს, რომ უფრო მეტად ვიგრძნო რაღაცები კიდევ უფრო. ქალად რო დავაბადებულიყავი, ერქმეოდა ალბათ ქრისტინა და ვიქნებოდი ალბათ პრიბალტიკელი თუ რაღაც. და მეყოლებოდა და რუტა. არ ვიცი, წარმოდგენა არა მაქვს. ვის გავებრანჭებოდი? თუმცა ისეთი ცნობილი რო თქვა. ალბათ მე უფრო მომეწონებოდა ისეთი კაცები, როგორც არის ბენისიო დელ ტორო, უფრო აი თქვათ რა, ეს ხავიერ ბარდემი. ანუ ესეთი აი სლატკი ტკბილი გარეგნობის ბიჭებისგან მიდრეკილება არ მექნებოდა რა. და ალბათ ჩემზე ან უფროსი, ან უფრო ჭკვიანი ხალხისგან გამიწევდა გული რა. ჩემთვის მომწონს ის რომ ძალიან ბევრი რამის პატიება შემილია და დიდხანს არ შემილია ნეგატიურ სივრცეში ყოფნა. ანუ აი ხანდახან მირჩევნია რომ თქვა რომ ხანდახან რაღაცაზე ჩემი ბრალია, მაშინაც როდესაც შეიძლება არც ვიყო დარწმუნებული ჩემი ბრალია თუ არა, მაგრამ თუ ვიცი რომ ეს სიტუაციას იმ მომენტში აი რაღაცნაირად დააბალანსებს და ვიგრძნობ რომ იმ ადამიანს შეიძლება ისჭირდება, ოღონდ მე არ ვამბობ რომ რამე პრობლემა დააკონსერვო და ეს გაატარო, უბრალოდ შეიძლება იმ მომენტში უბრალოდ დეფიციტი მაქვს ხოლმე რა, რაღაც პოზიტიური გარემოსი და თუ ეს შევატყე, დიდხანს არ შემიძლია ვიყო. ანუ მე აი ბრძოლები და იქ ჩემით რაღაცების გატანა და იმების თავი არ მაქვს. სამსახურში კიდე შეიძლება ეგეთი რამე გააკეთო, თქვათ რომ საბოლოოდ რაღაც ის პროდუქტი ან შედეგი მიიღო. ბოლო დროს სარკეში რო ვიხედები, ხაბავს ვისურვებდი რომ ნაკლებად თქონდეს. და ყველაზე დიდი ისე გიჟერა ცხოვრებაში ჩამიდენი არ ვიცი, მაგრამ ერთხელ იყო ეგეთი სიტუაცია რომ გახსოვს დრო რო იყო Sony PlayStation-ის თამაშები რო იყო მიწისქვეშებში რა, მაშინ ყველას არ ქონდა საშუალება და მიდოდა ფეხბურთების თამაში და მეც 55 სკოლასთან იყო მიწისქვეშა გადასასვლელი. აკიმას ბლინებიც კი იყიდებოდა მაშინ მახსოვს და ჩავედი აქ და თამაშობდი ხოლმე მეგობრებთან ერთად იქ ამ ფეხბურთს და ის Need for Speed და მანქანა რალი და რა.
უცბად ძალიან მომიდა ტუალეტში რა და იქ არსად არ იყოს ტუალეტი სადაც შეიძლება რომ შესულიყავი და მოგეთ ესე გამოვედი და გარბივარ სად იცი აი არკა არის მე იქვე აი სად იცი 55 სკოლის მოპირდაპირ მხარეს იქ ადრე ფოსტაპოსტო ინდექსიც იყო იქ ფოსტას შევედი იქითკენ და რომ გავედი ფაქტობრივად მივდივარ მზიურის რაღაც ნაწილთან რა მზიურსო ზემოდან გადამოყურები და იქ ეს ისინი იყო ავტოფარეხები ბევრი ესე ჩაყოლებაზე და ერთ-ერთ ავტოფარეხს მოვეფარე და იქ ხონდა იმას ქნა რა ქვია მოვისაკ მოფსა რა და უცბად აი ხო გიჟივით რო კიბსე და თუ რაღაცა და ფსაო და აი ცოტა თვალები რომ მინაბული გაქვს რაღაცა და იყურები და ცოტა ძლივს ხედავ ჯერ და ამ ფარეხს აწერია აქ არ მოფსა ილო და უცბად რა მემართება იცი რომ ჯერ ხო ესე ვიყურები და მეთქი მეჩვენება ნუ აი მისგან სიამ მეთქი ვიყურები და აქ არ მოფსა და ზუსტად იქ ფსაო გესმის და იცი რა შოქში ჩავარდი მეთქი როგორ აი რანაირად აი ვერ ხსნი დღემდე რანაირად შეიძლება რომ ზუსტად იმ ადგილას მისულიყავი სადაც პირდაპირ ვაფსა და უცბად ვიყურები და აქ არ მოფსა ილო აი ვერ ხსნი მართლა დღემდე მიყვარს შვილები და ჩემთვის საყვარელი ერთი ადამიანი და მეშინია დაკარგვის საყვარელი ადამიანის და მეშინია კიდე რომ არ რაღაცებში რაც აი მინდა რომ მივახციო რაღაცებს აი ისე არ მოხდეს რომ ძალისხმევა დავაკლო ამ ყველაფერს თუ როდესმე მე თვითონ ვიტყვი უარს ამ ყველაფერზე არ მექნება ის განცდები მაგრამ აი ის რომ ვერ გავქაჩე და აი რაღაც ძალისხმევა დავაკელი და ვერ გამომივიდა მაგის მეშინია რა და მეშინია კიდე იმის რომ რაღაცა ისეთი ღირებული ვერ შევქნა რაც მე დარჩება თქვათ და იმ ჯერ პირველ რიგში მე თვითონ ვიგრძნობ რომ ეს ღირებულობა შევქონია ეს პროცესი ვიგრძნობ თვითონ და ეს როგორც თქვა რა კაი გაგებით თვითკმაყოფილება და აი მართლა რომ რაღაცა ისეთი შექმნილი რაც მართლა ადამიანების სულებში ჩააღწევს და ღირებული იქნება და კიდე მეშინია რომ არ ცუდი მამა არ ვიყო აი ისეთ ძალიან მეშინია რა შეკება მოქმედებს ძალიან მაგრად ჩემზე ოღონდ როცა იცი რომ მართლა გულით გაქებენ და მართლა დამსახურებლად გაქებენ ძალიან მოქმედებს ჩემზე აი შეიძლება გამასმაგოს ძალების გამიასმაგოს ასე ვთქვათ რა ერთხელ იყო ეგეთი სიტუაცია რომ სადღაც ისეთ კლუბში ვიყავი რა ძალიან უცნაურში და იგივე ეს ჯეუსელის ამბავი სად პოპულარული რო გავხდი იმის აი 2 დღე თუ 3 დღე იყო გასული და ну არ ვიცი ჯერ ეს რა არის რა ეხა ეგეთი რაღაც Facebook-ზე რამოდენიმე ადამიანმა თუ მომწერა მარტო და ესე ვიდექი და ვიღაც გოგო იდგა იქ რა და მას ლუცვავდა და ეს შემაღლებულზე იდგა და მივედი და მეთქი გამარჯვებას მეთქი რაღაც რა ქვიათ მეთქი თუ რაღაც ეგეთი კითხე რა ეს შემოხედა და თუ რაღაც გააკეთე და გაიხედა მე მოიხედა და აუ შენ ცოტა იცი ვის მაგონებ აი ჯეოსელის ბიჭი რო არიო და აუ ეგ მე ვარ მეთქი უთხარი და აუ და გაგზელოდის და ყველაზე დიდი კომპლიმენტი ეგ გამოვიდა იმიტომ რომ ფაქტიურად დაუჯერებელი იყო რომ შეიძლება მე ყოფილიყავი თუ რაღაც ისე გამიხარდა ერთი რაღაცა მაქვს რა რომ ანუ აი სულ ესე მქონდა ბავშვობაში ანუ სიკვდილის მარტო იმ შემთხვევაში მეშინოდა თუ აი როგორც ხდება რომ უნდა მოკვდე შენ და მე აი აპოკალიფსიან ამე რომ მოხდეს რომ აი ყველა ერთად მოკვდება აი არანაირი სცენარული და შიში არ მექნება მაგრამ მენანება ის რომ მე რომ მოკვდები კიდე რომ გაგრძელდება ცხოვრება თუ რაღაც ეგეთი და ბევრი საინტერესო მოხდება და ამას ვერ ვნახავ რა ვიცი ხა რაღაც დონეზე რელიგიური შეიძლება ვარ თქვა რაღაც წარმოდგენები ჩემი მაქვს მაგრამ არ ვარ ბოლომდე დარწმუნებული იმაში რომ როცა მოკვდები და იმედია გარდავიცვლები და არა მოკვდები აი არ მაქვს ისეთი დარწმუნებული არ ვარ რომ მე რაღაცა მაინც ვიქნები და ამ ყველაფერს დავინახავ აი ცნობის მოყარეობა იმისი თუ რა იქნება თქვა კიდე 2 საუკუნის 3 საუკუნის მერე მკლავს რა და ამიტომ აი ესე მე რომ მოკვდე და გრძელდება ცხოვრება ცოტა მაშინებს და აი ის რომ ყველაფერი ერთად განადგურდეს ნუ აი არ არის პრობლემას თემა მაქვს რა მე მქონდა კიდე ერთხელ ეგეთი სიტუაცია რომ ხანდახან რომ დიდებს უტყდებათ ხოლმე მოსვლა რა და თქვა რომ აუ შენ მომწონხარ ან რაღაც ერთხელ იყო ეგეთი რაღაცა რომ ის მოვიდა კაცი და ეს ბავშვი ყავდეს აი მამიკო შენ რომ მოგწონ შაგუ თუ რაღაც მოდი და ფოტო გადაგიღო თუ ხო გინდა და მამით არის ბავშვი 4 წლის უკვე დავეჭდი მეთქი 4 წლის ბავშვი უნდა მოწონდეს ეს შაგუ თოზე
უცბად ეს შვილი ეუბნება რა მამა არ მინდა ამ კაცთან წავიდე თუ რა ეგრევე დაიწყო რა თვითონ უნდა რა ეს მომენტი თუ რაღაცა და ეგეთი სიტუაციებიც არის ხოლმე რა ადამიანები მოდიან და ისე გესალმებიან რომ აი ვერც კი უბედავ რომ შეიძლება თქვა რომ ვერ გიცნობო იმიტომ რომ იმდენ აუ შენ ბიჭო ხო არ გაგი სად დაიკარგეთ ხანდახან გოგოებთან ერთად რო არიან ხოლმე თუ რაღაც ეთყობა თუნდაც რომ დააფიქსირო რომ შენ გიცნობს ისე გესალმებიან რომ ვერც გაიფიქრებ რომ შეიძლება არ იცნობ და ეგრევე ფიქრობ რომ ან დაგავიწყდა ან რაღაცა ვერ უშვებ მაგრამ ნუ აი ოსკარებზე რო ამიღო პრიზი მიფიქრე მაგაზე სხვათა შორის და რა ვიცი ალბათ ძალიან ტიპიურ აი როგორც იღებენ აი ისე ავიღებდი რა ანუ არაფერს ჩემსას ვერ შევიტანდი ხა რაც არ უნდა თქვა რომ მაიკლ ჯორდანმა თქვა ერთხელ ჰოლ ოფ ფეიმერ რო გახდა თუ რაღაც რო გამოვიდა რომ სულ ვეუბნებოდი რომ რადგან ამდენ ლაპარაკი პროსტა გადი თქვი thank you და გამოდი თუ მაგრამ რაც არ უნდა მოგინდეს მაგას ვერ იზავ იქ რო გახვალ დარწმუნებული ვარ რა იმიტომ რომ სხვა ემოციებთან არის კავშირი და ალბათ რაღაც I want to thank first of all I want to thank God you know I want to thank what's my daughter Cecilia I love you baby ფიცის რომ მომეხომე და ჩამოთვლიდი მე ალბათ რაღაც academy თუ რაღაც მოკლედ სტანდარტული ტიპიური ტექსტი რომელსაც ოსკარზე ამბობენ ვიტყოდი იმას რა ვერც იქით თუ ეს აქ